სხვათა შორის მამაჩემს უყვარდა ეს ჩიტების კვება რა. ანუ ყოველ დილას სკოლაში წასვლის წინ 8 ნახევარზე რო ვიღვიძე. ეს ბინამითი იყო. ბინა მანქანა. აქამდე მაგით მოვედი. ესე აი ძალიან კონსტრუქციულად ესე ლამაზად ჭრიდა ჩიტებს პურის ნაჭრებს და ისროდა. ეს აი ნუ მთელ ბუხანკა და გატანდა სკოლაში. გაჭირვება არა, მაგარი გაჭირვება არა და ჭრიდა რო გახმებოდა, მაგრამ მაშინ პური სად ხმებოდა? ალბობდა მერე და ესე სამივე ფანჯრის ყველა სახლის ყველა რაფაზე ჩვენი ბინის ესე ალაგებდა რა პურებს და და ესე მოდიოდნენ და დილას ჭიტი დილას აი მთელ ჩიტები და საირმეს ქუჩაზე ვცხოვრობ და საირმეზე მიცკევიჩზე საბურთალოს ქუჩაზე ანუ ირგვლივ იქაურობის საბურთალოელი ჩიტები ჩვენთან გიჟგაობდნენ. ჩვენთან დილას 8 საათზე მე მახსოვს რომელ საათს იალაგებდა მამა. 8-ზე დაახლოებით. და ჩვენიდან მიფრინავდნენ. მე საბურთალოს ქუჩაზე ვცხოვრობ და უცებ დაებერებოდი. რაღაცა უჩვეულო გადაფრენა 810 აკლდა. მაგარი ნაჭამები მოდიოდნენ. უცებ დაებერებოდა ყველა ჩიტი და.